დავბრუნდით პირდაპირ ეთერში გადაცემის ბოლოს სტუმართან ერთად გორის სახელმწიფო უნივერსიტეტის მოწვეული სპეციალისტი ბატონი ზურაბ ოქროპირიძე გვეწვია სტუდიაში. მოგესალმებით ბატონო ზურაბ. მადლობა თქვენ რომ მოგვეცით საშუალება ერთსოლონურის მაყურებელთან ურთიერთობისა და თქვენი ხდებართით და სამძიმარი გამოუცხადო ასევე საშინელ ამბავს რაც მოხდა ქობულეთში და მთელ საქართველოს. ეს არ არის მარტო კონკრეტული ოჯახების ტრაგედია. ბატონო ზურაბ, უნდა ვისაუბროთ კონფერენციაზე, სამეცნიერო კონფერენციაზე, რომელიც დაგეგმილია გორის სახელმწიფო უნივერსიტეტში 5 ივნისს. რო გითხრათ, ჩვენ გადაცემის დასაწყისში ვთქვით, რომ ღონისძიება ეძღვნება წმინდა მღვდელმთავარ ალექსანდრე ოქროპირიძის დაბადებიდან 192 საიუბილეო თარიღს. მე მინდა კითხოთ, ვინ იქნებიან მონაწილეები ამ კონფერენციის და როგორ იგეგმება ეს ღონისძიება? და ხომ ხდება სურვილის შემთხვევაში მონაწილეობა? თავიდან უნდა მოგახსენოთ, ეს კონფერენცია დაგეგმილი იყო, სადაც ჩაგვეტარებინა 2014 წლის, ანუ გასულ წელს, ხსენების დღეს წმინდა ალექსანდრეს. ეს არის 8 ნოემბერი, მაგრამ რაღაცა სუბიექტური თუ ობიექტური მიზეზების გამო მაშინ ეს ვერ მოხერხდა. მოგვიტევოს წმინდა ალექსანდრემ, რომ ეს ცოტა მოგვიანებით ხდება, მაგრამ 5 ივნისს, როგორც ბრძანეთ, აქ მონაწილეობას ეს ფართო გამოხმარება ჰპოვა უკან ჩვენმა ინიციატივა. მოგეხსენება, წმინდა ალექსანდრე ეპისკოპოსი 25 წელი იყო გორის ეპისკოპოსი, ქართლ-კახეთის ეპისკოპოსი და მას ძალიან დიდი ღვაწლი მიუძღვის, არა მარტო გორის და არა მარტო ქართლ-კახეთის, არამედ მთელი საქართველოს მასშტაბით. ძალიან მრავალმხრივი მოღვაწე იყო და ჩვენ ამ მხრივ სიმბოლურიც იქნება ალბათ, რომ გორში თან ეს შიდა ქართლიდან აწარმოშობით სოფელი დისევი, ეს დიდი საგვარეულო სოფელი ოქროპირიძის სამწუხაროდ არ გვეკუთვნის დროებით. დღეს ეს განადგურებული ეს სოფელი არ გვეკუთვნის. აი კადრებში ვხედავთ ბატონო ზურაბ, თქვენ აგვეხსნათ ტაძარი სწორედ. ხო, სოფელ დისევის ტაძარია, ხო? არის დისევ კულტი, ეს ერთი ტერიტორიული ორგანიზმია, მეუფეისაია. ერთთან შევისაუბრე ჩეგული. ხო, ეს არის ცენტრალური, აი დაახლოებით ამობანში დაიბადნენ წმინდა მღვდელმთავარი ალექსანდრე, კათოლიკოს პატრიარქი ლეონიდი. ეს ხატია წმინდა ალექსანდრეს, ეს ხატი ცნობისად ის ბრძანდება წმინდესთან. როცა გვარის დალოცვა იყო ჩვენი, წმინდეს მივართით საგვარეულოსგან ოქროპირიძეების. ახლა კონფერენციაში მონაწილეობის მიღება შეუძლია ყველას. ჩვეულებრივი კრიტერიუმებია ნაშრომის შრიფტი, მთავარია თემატიკა მოიცავს. ეს არ არის შეზღუდული მხოლოდ წმინდა ალექსანდრესადმე მიძღვნილ, რა თქმა უნდა, ისეთი ცენტრალური ადგილი, რომ მთლიანად ქართული ეკლესიის ისტორიას ხება. აქ უკვე საკმაოდ მონაწილეობას მიიღებს მეუფე ანანია, მიტროპოლიტი მეუფე ანანია, ბატონი სერგო ვარდოსანიძე, ბატონი ტარიელ ფუტკარაძე, ბატონი ჯემელ გამახარია, ქალბატონი ქეთევან პავლიაშვილი. საკმაოდ ფართოა სპექტრი მეცნიერების და მკვლევარების, ჩვენი ადგილობრივი უნივერსიტეტის მეცნიერ თანამშრომლები. და ამ წამოწყებაში გვერდში გვიდგას ჩვენ უნივერსიტეტის რექტორატი, ბატონი გიორგი სოსიაშვილი პირადად. და ძალიან საინტერესო გამოვა, იკვეთება უკვე ესეთი წინაპირობები ჩანს, ისეთი გვეხმარება. ამავე დროს კონფერენციასთან ერთად იგეგმება ასეთი ფოტო გამოფენა, ოქროპირიძეების სასულიერო დასი და ამ საქმეში გვეხმარება. და აქედანვე მინდა მადლობა მოახსენოთ თქვენი ეთერით ბატონ ლუარს ოპტოგონიძეს, რომელსაც ძალიან ესეთი მდიდარი მასალა აქვს. კი, ნუ ჩვენც რაღაცები ჰქონდა, მაგრამ ომის შედეგად ეს ყველაფერი განადგურდა. და კიდევ ერთხელ მადლობა ბატონ ლუარს ოპტოგონიძეს. ბატონო ლუარსაც დიდ არქივს ფლობს. საოცარი ადამიანია, არა მარტო ამ მიმართულებით, საოცრად აი სიძველეთ ყველაზე. ჩვენი შევისტომარი და მეგობარია ჩვენი ტელევიზიის და გადაცემის. დიახ, ბატონო ზურაბ, მე მაინტერესებს თქვენ იმდენად ესეთი ადამიანები ჩამოთვალეთ, ნამდვილად ღვაწლმოსილი მკვლევარები, თუ შეუძლიათ თქვათ სტუდენტებს მიღება მონაწილეობის? ამ შემდებულებით, ესე იგი სამეცნიერო კვლევი დაწესებულების თანამშრომლებს, პროფესორებს, სწავლებლებს, პაულ რეჟიმში გადის სწორედ ოქროპირიძეების სასულიერო დასის წარმომადგენლები და ჩვენ ვისაუბრებთ. ხო, ეს არის წმინდა ალექსანდრე სტუმრად ვლადიკავკაზში, მეუფე პიროსი, ალავერდელი ეპისკოპოსი,
წამებული მღვდელმთავარი, რომელიც პირველი მღვდელმთავარი იყო ჩვენ სინამდვილეში 1922 წელს, ფაქტიურად წამებით ესეთი დაასახიჭრა, ესეთი წამებით შემდეგ ამაზე ვადათ ქვემოთ გვექნება საუბარი. აქ იყო გაბრიელ დეკანოზი, რომელიც ახლა ჩანდა თავის ძმასთან და შვილებთან ერთად, მთლიანად მთელი ოჯახი ამ შტოს ერქვა მღვდლიანთ განაყოფილ ოქროპირიძეს, სადაც ფაქტიურად ვერ ნახავდი საერო პირს. აქ საერთოდ ისეთ საინტერესო სოფელი იყო, მთლიანად ოქროპირიძეების სოფელი იყო, მერე და მერე გვიან და გვიან აქ სხვადასხვა გვარების გაჩნდნენ, მაგრამ ეხლაც კი წამოსვლის, ასე ვთქვათ, 2008 წლის აგვისტოს 80% ოქროპირიძე იყო ისევ და იშვიათია გვარი, რომელიც დაარსდა თავის, ასე ვთქვათ, დღიდან დაარსებისა, არ შეიცვალა ადგილი და რა თქმა უნდა ეხლა ხდებოდა გასვლა გამოსვლა მიგრაცია, მაგრამ აი ნაწილი რჩებოდა ძირითადად მაინც, რომელმაც აი ბოლოს მე-19 საუკუნეში და უფრო ადრეც, მაგრამ აი განსაკუთრებით ერთგვარად აი აფეთქება ესეთი სულიერების თვალსაზრისით მე-19 საუკუნეში, გვარს ყავს ამ პატარა სოფელს ყავს კათოლიკოს პატრიარქი ლეონიდი წმინდა ალექსანდრე მღვდელმთავარი, ეპისკოპოსი პიროსი ამ ბალავერდელი, დეკანოზები, როგორც თეთრი ისე შავი სამღვდელოების წარმომადგენლები, მათ შორის დედები, დედა ქრისტინე, რომელიც ერთი პერიოდი იყო სამთავროს დედათა მონასტრის წინამძღვარი 1850-იან წლებში და მონაზონი ანა წმინდა ალექსანდრე ეპისკოპოსის ძმის შვილი, საოცარი სრულად ახალგაზრდა აღიკვეცა მონაზონად. რა საოცარი გვარია, ესეთი უნიკალურია, შეიძლება რამდენი სასულიერო პირთანისტი მაღალი იერარქები მათ შორის. კი, და წმინდანი ყავდგარს ბედნიერი გვარს წარმოგენ. და ამ დროს, როდესაც წმინდა მე-19 საუკუნის შუა წლებში საუბარი, დისევში ცხოვრობდა დაახლოებით 65 ოჯახი. და დღეისათვის იკვეთება რა ეტაპზეც ვართ დაუშვათ კვლევის 37 სასულიერო პირი. თითქმის ყოველი მეორე მამაკაცი სასულიერო, ნუ ამას ეს შემთხვევით არ ხდებოდა ეს ალბათ და ალბათ კი არა, ალბათ ასე უნდა იყოს, გამომდინარეობს იქიდან რომ ჩვენს გვარს და მთლიანად სოფელს, სოფელი არაერთი სიგელის მფლობელია ჯერ კიდევ უძველესი დროიდანვე. მე-11 საუკუნიდან უკვე იხსენიება დისევ კულბითი ძალიან საინტერესოა დიდი ჩვენი მელქისედე კათალიკოსის შეწირულობაში მცხეთის საყდრისადმი. შემდეგ წმინდა დავით აღმაშენებლის ეპოქაშია და თითქმის ყველა ოქროპირიძეების ჩვენი ესეთი წინაპრები ცნობილი მოღვაწენი და ამბობდნენ რომ ჩვენ დისევი ოქროპირიძეებს წმინდა დავით აღმაშენებლო გვიბოძა და არაერთი პუბლიკაცია გამოქონებული მე-19 საუკუნის ქართულ პრესაში ამასთან დაკავშირებით. შემდეგაც 1398 წელს, 1516 წელს, 1792 წელს,